Strasburgisa samartulom sakartvelos meotkhe sakhmtsipo ta shorisis sachivris egrets odebuli gankzoba de okupatsii sakmeze ganxilva ganaakhla. Justitsiis saministrom sachivari 2018 tsilis 21 agvistos sheitana rats sakartvelos mosakhleobis masobriv shevitsruebas dakavebebs tavdasqmebs da mkvlelobebs ekheba sachivarshi gansakutrebuli quratqeba etmoba Archil Tatunashvilis Giga 42-sa da David Basharulis mkvlelobis sakmeebs. Europis ადამიანის უფლებათა სასამართლო განაახლა წარმოება და ესე იქნება ქართული მხარის კიდევ ერთი დიდი გამარჯვება. Ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი საფუძველი ამისათვის და სიმართლე არის ჩვენ მხარეს და ბრძოლა გრძელდება. Საკმარისად ძლავრი პოზიცია გვაქვს იმისათვის, რომ სამართლებრივი ნაწილითაც ვიყოთ მყარად, როდესაც ოკუპანტთან გვაქვს დავა. Მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ხელისუფლებას, ხელისუფლებამ სწორედაც რომ გააქტიურა სამართლებრივი დავები, რომელიც რუსეთთან გვაქვს. Ვიცით, რომ იანვარში ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში საქართველომ მოიგო სარჩელი, რომელიც ეხებოდა სწორედ 2008 წლის მოვლენებს. Da, dar tu nu vrei la rua, am putut fi tați, ce e nicăieri suplimentar, am putut fi la rua, să-ți ajut să-ți ajut.